რიანი ფორუმის ყველა მესვაურს, ყველა სკოლას, პროექტებში მონაწილე თითოეულ პედაგოგს და ჩემი მხრიდან, როგორც უკვე აღნიშნე, გამოვხატო აბსოლუტური მზაობა იმისთვის, რომ მომავალში თანამშრომლობითი გარემოს გაძლიერების თვალსაზრისით პარტნიორობის პროგრამა შეუერთდეთ და საერთო სახალისო საინტერესო პროექტები, რა თქმა უნდა, მოსწავლეთა აქტიური ჩართულობით და არა მხოლოდ მოსწავლეთა აქტიური ჩართულობით დავნერგოთ ამ მიმართულებით. ახლა რაც შეეხება კონკრეტულად ჩემს პრეზენტაციას, მე გავაერთიანე ორი პარალელურ რეჟიმში მიმდინარე პროექტი, რომელიც ორი წლის განმავლობაში მიდიოდა პატარძეული საჯარო სკოლაში. ეს იყო მშობელ მიწაში მიდგას ფესვები და ჯანსაღი ცხოვრება გზამომავლისკენ. მიუხედავად ფორმატის მოცულობისა, შევეცდები 15-წუთიან რეგლამენტში ჩავეტიო და ძირითადად იმ საკვანძო საკითხებზე გავამახვილო ყურადღება, რამაც ხელი შეუწყო მიმდინარე პროცესების გაღრმავებას, გააზრებას, გაგებას და რა თქმა უნდა მდგრადობაში გადასვლას. ახლა თავდაპირველად ვიტყვი იმას, რომ პატარძეული საჯარო სკოლა აღმოჩნდა იმ იღბლიან ერთეულ სკოლათა შორის 2019 წლიდან ახალი სკოლის მოდელში, ვინ შეერთო. თავისთავად ცხადია, ეს იყო თითოეული ჩვენგანისთვის სერიოზული გამოწვევა, თუმცა ამასთანავე გარკვეული მოლოდინებიც ჰქონდა. ჰქონდა მოლოდინები და ჰქონდა მზაობაც ცვლილებებისთვის. ცვლილებების დრო ნამდვილად იყო და აბსოლუტურად ამოყირავებული სასკოლო საგაკვეთილო სივრცე, ძალიან საინტერესოს და ცოტა დამაინტრიგებელსაც ხდიდა მოსწავლეთა და მათი მშობლებისთვისაც და მეთანხმებით ყველა. ეხლა მე ახალი სკოლის კონკრეტულ კურიკულუმთან დაკავშირებით რომ არ გამომივიდეს, თუმცა შესაძლოა ამაზე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრი არაერთხელ ამ ფორმატშიც და პირისპირ შეხვედრებზე კოლეგებთან ერთად, მე ისევ დაუბრუნდები იმ კონკრეტულ საკითხს, რომელმაც მოიცვა ლიდერობის მიმართულებით ეს კომპონენტი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო პროექტების შერჩევის და დაგეგმარების საწყის ეტაპზე წინარე გათვალისწინება. ჩვენთვის ძალიან ხელსაყრელი იყო თქვენ სკოლას გახსოთ, ჩემო პატრიციო კოლეგებო, 2019 წლებში ახალი სკოლის მოდელი შემოეშალა ციფრული სკოლა საქართველო, რომლის ფარგლებშიც ძალიან მნიშვნელოვნად და აქტიურად გადაიდგა მოსწავლეთა მხრიდან მათივე ინიციატივების შესაბამისად ნაბიჯები და აი აქ თქვენ გარეკანზე ხედავთ ჩვენი ერთ-ერთი პროექტის გარეკანს. მე არ მინდა სათითაოდ თითოეული მასალა თქვენ წინაშე ახლა გადაგღალოთ, გადაგწერთ, წარმოვადგინო. ყველაფერი განთავსებულია ჩვენს ბლოგზე, სკოლის ბლოგზე. ჰიპერლინკების საშუალებით მიმდინარე აქტივობებს, რაც განხორციელდა ლიდერობის მიმართულებით, დავტოვებ ჯგუფშიც და შესაბამისად გაგიზიარებთ გამოცდილებას. ხოლო და მხოლოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საკვანძო საკითხებს მიმოიხილავ. მოკლედ, როგორც გითხარით, ეს იყო წინარე ცოდნის გააქტიურება, ციფრული გალერეა პატარძეული, ასე დავარქვით, და ძალიან მნიშვნელოვან გამოვიყენეთ მოსწავლეთა ტექნოლოგიური უნარებიც და ამ საკითხებთან დაკავშირებით ძალიან დიდი მხარდაჭერა აღმოგვიჩინა ჩვენთვის სკოლაში ცნობილმა და საყვარელმა კოლეგამ ჯაბა ლაბაძემ, რომელმაც სკოლის მოსწავლეებთან ერთად დიდი ვიკი გუნდი შექმნა და რამოდენიმე პროექტში სერიოზულ წარმატებასაც ჩვენმა გოგონებმა და ვაჟებმა მიაღწიეს და მადლობა, არ მინდა გამომრჩეს და ამ ფორმატშიც გადაუხადო, უგმესი მადლობა ბატონ ჯაბას. მოკლედ, ესე იგი, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ 2019 წლებში პატერძეული საჯარო სკოლაში ახალი სკოლის მოდელის პარალელურად ჩვენ გაგვიღიმა იღბალმა, ასე ვთქვათ, და მშვიდობის კორპუსის პროგრამით ჩვენთან მოხალისე მასწავლებელიც მოგზანდა, თუმცა შემდგომ პანდემიის ცნობილი მოვლენებიდან გამომდინარე მოხალისები გაწეული იქნენ და ამ შემთხვევაში ცოტა შეფერხდა, თუმცა პარტნიორობა მასთან ამ ქალბატონთან გრძელდება. აი ამ გარეკანზე ხედავთ ერთ-ერთ აქტივობას, რომელიც მოკლედ მე ვცდილობ, რომ პირველი ნაბიჯები წარმოვადგინო თქვენს წინაშე, როგორ მივედით ლიდერობის კომპონენტამდე. ხო, სათაურთან დაკავშირებით მინდოდა დეფინიცია გამომეყენებინა. ლიდერობა როგორც ფასილიტაცია, ავირჩიე რომ ეს იქნებოდა ყველაზე უფრო უპრიანი შესაბამისად ამისობა, იმიტომ რომ დიახ, ლიდერობა უპირველეს ყოვლისა ფასილიტაციას გულისხმობს. და აგერ ერთ-ერთი სკოლის მაგალითზე, რომელსაც დიდი სიამონებით ვუსმენდი, რომლის პრეზენტატორსაც დიდი სიამონებით ვუსმენდი, ყველა ვარკვევთ და ვთანხმდებით, რომ
დიახ, მაგალითი გადამდებია, რომ ინიციატივებს, ერთ ინიციატივას ყოველთვის მოყვება მეორე, მეორეს მესამე და ასე შემდეგ და რეფორმის შემაჯამებელ აი ამ დასკვნით ღონისძიებაზე ჩვენ ხედავთ ერთ საინტერესო ამბავს, რომ კი ბატონო, იყო ხარვეზები, იყო რაღაც კონკრეტული ბარიერები, მაგრამ ჩვენთვის ყველა სასიამოვნო ფაქტორი იყო ის, რომ მაინც მოძრაობდით მიუხედავად პანდემიის, მიუხედავად იმ სირთულების და აგერ ამ გარეკანზეც, ამ სლაიდზეც თქვენ ხედავთ პანდემიისას მიმდინარე ონლაინ ჩართვების ერთ-ერთ slides online chart-ების ამსახველ ერთ-ერთ slides. ეხლა კონკრეტულად პროექტებს რაც შეეხება. პატერძეული არის უდიდესი და ტრადიციებით სავსე და მდიდარი სოფელი. და პირველებში ახლა გახსენდება უპირველესად ფიქრდები რა პროექტი, როგორ, რანაირად, რა მოცემულობაზე, რა საჭიროებას დაყნობით განახორციელო და შეუძლებელია თითოეული პატერძეულელის ამბიცია, რომ მას ყავს გიორგი ლეონიძე და შეუძლებელი იყო მისით არ დაწყებულიყო რომელიმე პროექტი და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით სწორედ გიორგი ლეონიძე და მისი ქუხარის სახელი, ასე პათეტიკურად რომ თქვათ, იყო ჩვენთვის დიახ ესეთი თამამი განაცხადის საშუალება და ჩვენ დავიწყეთ გიორგი ლეონიძის თანამედროვეებთან, მისი ნატვისხის პროტოტიპებთან შეხვედრა და გუნდურობის პროგრამით, გუნდურობის მიმართულებით ჩვენმა მოსწავლეებმა ძალიან აქტიური და სახალისო პროექტები განახორციელეს. მე რა თქმა უნდა, სრულიად არ შევეხები თითოეული ფოტომასალის აქ აღწერას და განმარტებას, უბრალოდ გარეკანების საშუალებით მინდა რომ ძალიან ნათელი გახდეს და ადვილად აღსაქმელი გახდეს თქვენთვის სპენელებისთვის, თუ რა განვახორციელეთ აგერ ამ სლაიდზე ჩვენ ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში მონაპოვა რესურსებს გიჩვენებთ და თითოეული რესურსი შექმნილია ელექტრონულ წიგნებად პროექტის ფარგლებში დაახლოებით 20 თუ არ ვცდები და შესაძლოა მეტიც 20-ზე მეტი ელექტრონული წიგნი შეიქმნა მოსწავლეთა მიერ მათივე მართვის გუნდის ხელმძღვანელის საშუალებით და ჰიპერლინკების საშუალებით, ეს არა ერთხელ გვიჩვენებია საზოგადოებისთვის და თქვენს რა თქმა უნდა დაინტერესებულ აუდიტორიას აუცილებლად შემოგთავაზებთ. მოკლედ, პატერძეულის წარსული, პატერძეულის აწყო და ხვალინდელი დღე იყო კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით ლიდერობის კომპონენტში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი. და აგერ ახლა თქვენ ნახავთ განხორციელებული აქტივობების ფოტომასალას, ცნობილი პატარძეულელები, მხატვრები, პროფესორები, სხვათა გემის კაპიტანი, რომელსაც არაჩვეულებრივი მხარეთცოდნაობის ფორმატის მუზეუმი აქვს საკუთარ სახლში შექმნილი და ერთ-ერთი აგერ ამ სლაიდზე ჩვენივე სკოლის ფოიედან ერთ-ერთი კუთხეა გამოტანილი, სადაც სწორედ ამ პროექტის ფარგლებში მონაპოვარი ფოტომასალა განთავსებული მარცხენა მხარეს, ხოლო მარჯვენა მხარეს სწორედ გიორგი ლეონიძის სახელთან დაკავშირებული ნატვისხის გალერეა სკოლის ცენტრალურ შესასვლელში, სადაც განთავსებულია სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი მოსწავლეების მიერ დაცული, სხვადასხვა ოჯახებში დაცული ნივთების გამოფენა და კიდევ შეგვიძლია რომ რამოდენიმე ვარიანტი აი ამ დანარჩენ სლაიდებზე დავათვალიროთ. აგერ ხედავთ აქ ნარიმანიშვილების საგვარეულო ანტიკვარული ნივთების ისტორიას, რომელიც პროექტის ფარგლებში მოიძიეს, შეაგროვეს მასალები და როგორც გითხარით, ელექტრონულ წიგნებად აკინძეს. ელექტრონული წიგნების გარდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ აგერ ერთ-ერთ მომდენო სლაიდზე მინდოდა, აი, კი ჩანს მეჩვენებინა, საწნახელის ნაშთები მამათა მონასტრის ტერიტორიიდან ძალიან საინტერესო მიგნება იყო. მინდა გითხრათ, რომ არქეოლოგიური გათხრების შედეგად გასული წლების განმავლობაში არაერთი ისტორიული და ტრადიციული ძველი ნივთი აღმოჩნდა ჩვენივე თანამიწელის, ასე ვთქვათ, ჩვენივე თანასოფლელის ბატონი კიაზო ფიცხალაურის თაოსნობით და განთავსებულია რამოდენიმე ნიმუში ხელოვნების მუზეუმში. მოკლედ, ჩვენი პატარა მოსწავლეები არქეოლოგებად და ისტორიკოსებადაც იქცნენ და მან განუვითარათ ამ კვლევაძიება, მათ განუვითარათ ის უნარჩვევები, რომელზეც დღეს აქ ბევრი ითქვა და დიახ, პროექტების განვითარება სწორედ ამას ემსახურება, რომ მოსწავლეები გახდნენ თავისუფლად მოასწრონები თავისუფალ სივრცეში და არგუმენტირება და სინთეზისა და ასე ვთქვათ
ონერი მაღალი კოგნიტური უნარების მქონენი. მოკლედ პროექტის მხარდამჭერი რომ კვიდრი მოსახლეობა იყო, მე არ შემიძლია ამაზე ცალკე ხაზგასმით არ თქვა და ძალიან დიდი მადლობა თემს ჩართულობისთვის. განსაკუთრებულად მინდა ადგილობრივ მართველობას გადაუხადო მადლობა, იმიტომ რომ რომ არა მათი მხარდაჭერა, თუნდაც მეორე აი პარალელურ რეჟიმში გითხავით რომ მიმდინარეობდა პროექტი ჯანსაღი ცხოვრება გზამომავლისკენ, რომ არა ადგილობრივი თემის ჩართულობა, შესაძლოა რაღაც შეფერხებები ყოფილიყო. მე ხა გადავდივარ სწორედ პროექტის მეორე ნაწილზე, ასე ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში მიმდინარე მეორე პროექტზე, ეს იყო ჯანსაღი ცხოვრება გზამომავლისკენ და გამოვიყენეთ ერთი საინტერესო მოცემული მობა, ზოგიერთ მათ თქვენგანმა შესაძლოა იცის, რომ პატერძელში დიდი კორპორაციული ქარხანა მუშაობს ზღვინის, საკმაოდ ისეთი მოცულობითი ქარხანა და აქ დასაქმებულია პატერძელთა ძალიან დიდი ნაწილი და ჩვენ ადგილობრივ ბიზნეს ობიექტებთან, ბიზნეს სუბიექტებთან ურთიერთობაც, რა თქმა უნდა, პროექტის ფარგლებში, პროექტის განაცხადში თავიდან მქონდა გაწერილი და ჩვენი მოსწავლეები სტუმრობდნენ ქარხანას, დაიწყეს მოკვლევა და პროექტის ასე ვთქვათ, დასაწყისშივე პროექტის გარიჟრაჟზევე შევთანხმდით იმაზე, რომ ჩვენ უნდა შეგვექვდა მათთან ერთად ერთობლივი ტურისტული ბოკლეტი, რაღაც ფიქრობდით, რომ მაპის საშუალებითაც ვირტუალური ტურის, თუმცა შემდგომში მინდა გითხრათ, რომ პანდემიამ მართალია ვერ ამოგვაგდო კალაპოტიდან, მაგრამ ჩვენ ყოველ შემთხვევაში შევეცადეთ, რომ კალაპოტი შეგვენარჩუნებინა და ონლაინ ფორმატში გადავიტანეთ და ფიქრობ, რომ ბევრი სირთულის მიუხედავად ჩვენმა ძალიან საინტერესო და კრეატიულმა გუნდმა, ორივე პროექტის მართვის გუნდმა თვალი თამამად გაუსწორა გამოწვევებს. მოკლედ მე ვცდილობ, რომ ძირითადი საკითხებით აქცენტები არ გამექცე, შესაძლოა რამოდენიმე ფოტო ვარიანტი განმეორდეს ამის გამო, ნუ მიწყენთ, აგერ აქ ხედავთ თქვენ ერთ-ერთ სივრცეს ჩვენი ფიზიკური სასკოლო გარემოდან, სადაც გამოფენილია პროექტის ფარგლებში ჯანსაღი ცხოვრების მიმართულებით განხორციელებული აქტივობები, მოსწავლეთა ხელიჩექმნილი კომპლექსური დავალებები და აი აქ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დიახ, როდესაც კურიკულუმის დანერგვაზე კოუჩინგის ფარგლებში ჩვენ 2019 წლიდან არაერთხელ გვიმსჯელია, გვიკამათია, შევთანხმებულ ვართ და მივდივართ საუკეთესო გამოსავლის ძიებისკენ, ჩვენ ერთ რამაზე ყოველთვის თანხვდებით, რომ დიახ, როდესაც მოსწავლე კომპლექსურ დავალებაში ჩააშენებს თავისავე იდეას და ნააზრევს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საწინდარი გრადობის თვალსაზრისით, რაზეც დღეს არაერთხელ ითქვა აქ. ერთ-ერთი პოსტერი, რომელიც მიეჩნია მართვის გუნდმა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი განაცხადი იყო პროექტის მიმართულებით, შევეცდები, რომ ავჩქარდე, რადგანაც მინდა, რომ ძალიან მოკლედ ჩავედიო იმ დანარჩენ სათქმელში, სათქმელიც გითხრათ. აი, აქ მინდა გაჩვენოთ ერთ-ერთი, არ ვიცი, რამდენად მოცულობით ჩანს პატარა მასალა დატანილი. აქ ჩანს ერთ-ერთი ძალიან სერიოზული და კარგი შემოქმედებითი კონფერენცია, რომელიც პროექტის ფარგლებში გაიმართა, ეს უკვე პანდემიიდან ფიზიკურ სივრცეში გადაადგილების შემდგომ და ამის გამო კიდევ ერთხელ მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო თითოეულ მონაწილეს და განსაკუთრებულად მინდა ჩემს კოლეგებს, ქალბატონებს, ნანანარი მანიშულს და ნინო პარუნაშულს გადაუხადო, რადგანაც თითოეულ პროექტს ისინი ხელმძღვანელობდნენ და რატომღაც მე მარგუნეს პატივი, რომ გამომეტანა მათი დიდი შრომა, მათივე ნაღვაწი თქვენს წინაშე, ამ პატივის და ამ შესაძლებლობის გამო ჩემს კოლეგებს მინდა მადლობა გადაუხადო და თამამად განვაცხადო, რომ დიახ, მათში თითოეულ მათგანში, თუნდაც მართვის თითოეულ წევრში, სწორედ ის ლიდერობის უნარები, ის ლიდერული თვისებები და ის ფასილიტატორული გარემო, რაზეც ჩვენ საუბრობთ და აღმოჩნდა და განვითარდა. აქ აგერ თქვენ ხედავთ კომპლექსური დავალებების ჩამონათვალს, რომელიც პროექტის ფარგლებში განხორციელდა და როგორც გითხარით, პროექტის ფარგლებში 20 მეტ ელექტრონული წიგნი შეიქმნა და სხვათა შორის აქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორი, რაც შესაძლოა იყო ფაქტობრივად ინოვაცია ჩვენი პედაგოგების მხრიდან, განსაკუთრებულად დაწყებით საფეხურზე, მათ უკვე ჰქონდა დიდი გამოცდილება ახალი სკოლის კურიკულუმის მიმართულებიდან და აგერ
კათედრა მშობლების სეგმენტის შემოყვანასაც კი ცდილობდა ამაზე არაერთი კომასალა შეფითვლია შემოგთავაზოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შევეცდები რომ დასასრულისკენ წავიყვანო ჩემი პრეზენტაცია და როდესაც საუბრობთ რისი მომცემია ზოგადად პროექტებში განხორციელებული აქტიულობები და ჩართულობა და მრავალფეროვნება რასაკვირველია ჩვენ ფიქრობთ რომ თუნდაც დღევანდელი გადმოსახედიდან შემაჯამებელი ფორუმი იმას ნიშნავს რომ რაღაც ახალი უნდა დავიწყოთ და აუცილებლად გრადობაში გადასვლის შემდგომ ჩვენ უკვე ვიწყებთ ფიქრს როგორ დავნერგოთ მოცემულობები ახალ კურიკულუმში და ახალი კურიკულუმი სკოლის ინდივიდუალობის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით რა ნიშა უნდა საერთოდ და ზოგადად მოიპოვოს კონკრეტულმა სკოლამ და ის ჩემ შემთხვევაში პატერძეული საჯარო სკოლას დიახ რასაკვირველია აქვს ამბიცია რომ ღირსეული ადგილი დაიკავოს თანამედროვე საგანმანათლებლო სივრცეში და ამხრივ ყველა მიმართულებით მოძრაობთ ეს ჩვენი საყვარელი სიტყვა დიახ აუცილებლად მოძრაობთ წაქცევის და დაცემის მიუხედავად ყოველთვის უნდა წამოდგეთ ამას ვუსურვებ და მოვუწოდებ ყველა სკოლას ჩვენ სივრცეში საგანმანათლებლო ქართულ სივრცეში მოძრავ ყველა სკოლას რომ მეგობრებო არასდროს არ გავჩერდეთ და საბოლოოდ მივდივარ შეჯამებისკენ ეს რაღაც ისეთი უცნაური სლაიდი კი გამოვიტანეთ ქვეს წინაშე მაგრამ თითქოს გამოჩნდა გზა თვალი რომელიც ოაზის ფაკონინებს ნამდვილად უდაბნოში და ვფიქრობ რომ ამ გზაზე ჩვენ უკეთ გავართ და აგერ კომპლექსურ დავალებათა ჭრილში გადაზრდილი აქტივობები მოასწავებს სწორედ იმას რომ დიახ ჩვენ სწორად მოძრაობთ და კურიკულუმის 2022-23 სასწავლო წლის შედგენისთვის ჩვენ ფიქრობთ შემდეგ მოცემულობაზე დავფიქრდეთ საკუთარ საჭიროებებზე უპირველეს საჭიროებზე ვიაროთ ამ გზაზე გააზრებულად მისწრაფოთ მიზნისკენ და არა ჩქარდეთ და ეს ცნობილი გამონათქვამიც ვიჩქაროთ მაგრამ ფრთხილად გამოწევეს თვალი გაუსწოროთ გააზრებული ნაბიჯები გადავდგათ და ვიყოთ გუნდურები ვიყოთ აბსოლუტურად არა ერთპიროვნული ლიდერები არამედ ვიყოთ ფასილიტატორები ერთმანეთისთვისაც და დანარჩენი ქართული საზოგადოების და არამხოლოდ საერთაშორისო სივრცეზეც შეგვიძლია ჩვენ-ჩვენი მნიშვნელოვანი განაცხადი გავაკეთოთ. მადლობ სულესი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო.